Gavrikshi, gunda kithot agushindel aktsiastan dakavshirebit. Dghes ari saubari imaze, ro sheileba kidev gaorganizordes ai es aktsia da tkuenas apirebs da gushindeli aktsia rom sheaghoso tu sheidreba. Gushindeli aktsiis gameorebis arneri as vtkvat gegma ar arsebobs, magram aris gegma rom dghes am saats kanceleriastan adamianebi mogrovdebian da dagmoben zaladobas იმ ძალადობას, რაც გუშინ ჩვენ ყველამ ვიხილეთ ეთერში. Და მე ვეკითხება. Ეს გამიჭირდება ადეკვატური სიტყვებით შევაფასო გუშინ, რასაც ხედავდი. Ჩვენ რა თქმა უნდა მოველოდით საპროტესტო აქციას, მეორე მხრიდან ასე ვთქვათ კონტრაქციას, მაგრამ არ მოველოდით, რომ ეს ძალადობა იქნებოდა სასულიერო პირების მეთაურობით. Რა თქმა უნდა, პოლიცია იყო გაფრთხილებული, რომ დაეცვა ორივე მხარე. Da, man სამწუხაროდ ვერ შეასრულა ეს გამხატვის თავისუფლების რეალიზების საშუალება და მხოლოდ აქციის მონაწილეების უსაფრთხოებაზე მინდა მადლობა უთხრა. პოლიციამ მხოლოდ უსაფრთხოების დაცვა შეძლო, მაგრამ კონსტიტუციური უფლების გამოყენების საშუალება ვერ გამოვიყენეთ. Გუშინაურნიშნე სხვადასხვა მედიის საშუალებებში ჩვენ თვითმიზანი არ ყოფილა მაინცდამაინც პარლამენტთან დადგომა. ჩვენი მიზანი იყო უბრალოდ გამოგვეხადა პროტესტი, ეს იქნებოდა პარლამენტის თუ სხვა ადგილი. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაგვიგრძელებინა პუშკინის სკვერის მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც პოლიციამ იცოდა აგრეთვე და უნდა უზრუნველყო ჩვენი უსაფრთხო გადაადგილება. ის კორდონი, რასაც თქვენ ახსენებთ, სავსებით არ იყო, სრულებით არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ დაეცვა ან ერთი მხარე, ან მეორე მხარე. ის დაპირება, რომ ჩვენ ვიქნებოდით უზრუნველყოფილი ამ ადამიანებისგან, ვიქნებოდით ასე ვთქვათ იზოლირებული, არ შედგა. იმიტომ რომ არ იყო სათანადო რაოდენობის პოლიცია გამოყვანილი და არ იყო შესაბამისი ზომები მიღებული იმისთვის, რომ მშვიდობიანი მანიფესტაცია ჩატარებულიყო. ზომებში გულისხმობ იმას, რომ შეგვიძლია ჩვენ გადავხედოთ დემოკრატიულ ქვეყნებს, როგორ იქცევიან ისინი, როდესაც აქცია, მშვიდობიანი აქცია გადაიქცევა ძალადობრივ, ასე ვთქვათ, აგრესიულ ბოთ. ისტრა არის ჩემი აზრით, საკმარისიც იქნებოდა უფრო მეტი ადამიანის დადგომა იქ შესაბამისი ამუნიციით, გულისხმობ ფარები და ასე ვთქვათ, უფრო მჭიდროდ თუ იდგებოდნენ პოლიციელები. ერთმნიშვნელოვნად ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ დაიცვას ყველა მოქალაქის კონსტიტუციური უფლება. შესაბამისად ლოგიკურია, რომ ეს პასუხისმგებლობა დავაკისროთ სახელმწიფოს, რადგან პოლიცია ის ინსტიტუცია, რომელსაც აკონტროლებს სახელმწიფო. ასევე პოლიციას ჰქონდა ვალდებულება, რომ აღიკვეთა ისეთი აქცია, მანიფესტაცია, რომლის დროს გაისმის შურის განღუებელი მოწოდებები და ძალადობის მოწოდებელი სლოგანები. ეს პირდაპირ გვიწერია კანონი მანიფესტაციის შესახებ. სამწუხაროდ პოლიციამ არ გამოიყენა თავის ძალაუფლება. მოდი დავკონკრეტდეთ, ეს არ ყოფილა 31-ის პერფორმანსი. მედია ცოდავს ასე არ ყოფილა დაგეგმილი. შეგვიძლია პრესრელიზებს გადახედოთ და დაინახავთ, რომ 35-იანი აქცია უნდა ყოფილიყო დუმილის, ხოლო შემდეგ 5-20-იანი პერფორმანსი სისარტყელო სფერების აწყობით. როგორც დასაწყისში ვახსენე, ჯერჯერობით ამაზე არ წავდებ და გეგმები ჩავდებ. ეს ამ აქციის შესახებ, ასე
თქვა, ცნობა გავრცელდა ორი თვის წინ, სადაც იყო დეტალიზირებულად გაწერილი რა მოხდებოდა და როგორი სახის იქნებოდა ეს. Სამწუხაროდ ბევრი მედია საშუალება, ასე ვთქვათ, ამ ამბისგან სკანდალს აცხობდა, ის რომლის შემდეგ აწერდა ნიუს, აღლუმი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ის რაც ჩვენ გვაქვს ნანახ ტელევიზორში აღლუმის, ასე ვთქვათ, სიუჟეტები, ჩვენ ხედავთ მოშიშვლებულ ადამიანებს, ბუმბულები და ასე შემდეგ. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ პრეს-რელიზში არ ეწერა არაფერი, მსგავსი იყო ლაპარაკი მხოლოდ აქციაზე. Უნდა ყოფილიყო მანიფესტა ტრანსპარანტები, სადაც იქნებოდა დატანილი ის მესიჯები, რომელიც ჩვენ გვინდოდა მიგვეტანა საზოგადოებისთვის და მთავრობისთვის. გავიმეორე, პრეს-რელიზში იყო დეტალურად მითითებული ყველაფერი ამ აქციის შესახებ. Სამწუხარო, რომ მედია საშუალებები არ აქცევენ ყურადღებას იმ პრეს-რელიზებს და ასე ვთქვათ, აგორებენ სათავისოთ ამ ნიუსებს. პრეს-რელიზში გარკვევით იყო დაწერილი, რომ ეს დღე არის ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე და ამას უერთდებოდით როგორც სხვა დემოკრატიული ქვეყნები. 100-ზე მეტი ქვეყანა უერთდება ამ დღეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Ცეს არც მე აქ ლაპარაკი არ არის გუშინდელ აქციაზე, აქ ლაპარაკი იმაზე, რომ კანონის უზენაესობა იყოს დაცული. ნებისმიერი ადამიანი, ვინც იქნება მოძალა და ის უნდა დაისაჯოს, იქნება ეს LGBT აქციის მომხრე თუ მოწინააღმდეგე. რაც შეეხება იმას, რომ დაცულები ვარ თუ არა, არ ვარ დაცულები, იმიტომ რომ გუშინ რამდენიმე ფაქტი იყო დაფიქსირდა, როდესაც ადამიანები მხოლოდ იმის გამო გახდნენ ფიზიკური ანგარიშის სწორების ობიექტები, რადგანაც მათ ქონდათ განსხვავებული თმის მარცხნილობა ან ფერი ან ჩაცმულობა, ისეთი როგორიც არ არის თქვათ ნორმატიული. მაგალითად რუსთაველზე სუპერმარკეტ Smart-დან რამდენიმე ახალგაზრდა ცემეს, ასევე პოპულის შენობაში შესული ჩვენი ერთ-ერთი აქციის მონაწილე, კიდევ კაცი პოლიცია, ასე ვთქვათ, ითავა, იქაური კონტროლი, გაკონტროლება სიტუაციის, იმიტომ რომ არ ვიცით ჩვენ როგორ დასრულდებოდა იმ ადამიანის იქიდან გამოსვლა. შესაბამისად, მოდი ამას აიგმო დავტოვე. და კიდევ რაც არის მანიშნებელი, მეუფე იაკობის მოწოდება. ყველაზე საშიში ჩემი აზრით და ყველაზე პისირი საფრთხის შემცველი არის მეუფე იაკობის გუშინდელი ქადაგება, სადაც ის გვირდება, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება შევხვდეთ და იმპერი ფრანს ვაკეთებ და შეგიძლია დეტალურად მოისმინოთ მისი სიტყვები. Მოდი ჯერ ვიტყვი იმას, რომ მანიფესტაცია ჩვენი კონსტიტუციური უფლება არის და რაც არ უნდა ჩემთვის, როგორ ვთქვა, ეს არ ვიცი, მიუღებელი იყოს ვინმეს აზრი, მე არ დავარქვი იმას პროვოკაციას. ადამიანს აქვს გამოხატვის თავისუფლება და მან ეს უნდა გამოიყენოს. რამდენადაც მიუღებელი არ უნდა იყოს ეს უმრავლესობისთვის, იმიტომ რომ დემოკრატია არ ნიშნავს უმრავლესობის ჰეგემონიას. რაც შეეხება დაფინანსებას, მინე გითხრათ, რომ ჩვენი ორგანიზაცია არსებობს 2011 წლიდან და ამ დროიდან მოყოლებული ჩვენ არც ერთი თეთრი არ მიგვიღია უცხოური დონორისგან. ჩვენი ორგანიზაცია მთლიანად ფუნქციონირებს შიდა, ასე ვთქვათ, ფანდრაიზინგზე, რაც ნიშნავს თემის წევრების დახმარებაზე. პირველი ესეთი აქცია საჯარო იყო 2011 წელს 17 მაისს და საბედნიეროდ არანაირი ექსესები არ მოყოლია ამ აქციას, არც ეკლესიის მხრიდან იყო აგრესია და ასე შემდეგ.
Rasez a făcut un maștabul obas. Mă vreau să vii mitoro. Trends zustă analogii la teorie te stertme cel zdava anul se tru va pire vreas plas. O altă certificat adrepte bahome de anul se. Atena? Europa da putem să asociați să acte seti pliu sirom, Europa să acte chemoți ruloba. Ce chem tu aici să aris a caris la pară că se dă să amestam de Europa. Tito Europa îi fiți tormet la arte el zăci. Dar ce întreb cu știu mindie. Tu vin mes da interesat și să trebuie piscaluri angarești dar bine. Meu rețetă cum e cazul tău. Armesc mi-s ucat să văd. Răspăr cât fel fiori mă-ți. Și așa n-ați cu darbe o magram, ar mi-i gâie granti? Tu șei le vor reestră și nahot, am și să hăt canoni. Cargi ich nevătu jurnalistii moi învăde, văsă n-am asit chitvăl da sos. Imitoră una mă martos, Unamom artos organizacias, Cairilit, și se va misita, mere organizație gasem, sunt roi sarari, sunt rame, site-ul meu organizație, romel, ca ga sargeră, ca și mi-am sur angarișe. Ramdina de paradoxul e alunna Igos, ceeniu hriden, dașa obulevi ararie. Ari sunt subuchi da ziane bab, imi zgamorom, marșutii s-au mărit oibă să-ți lovnen, dar mi-aș autobus să ați uge kim daie de vnen, a sucat comagebi, ragbis comagebi ionen, am o vița animat, mai sură bismi hedvit, dar ați lovnen cu ebis dașena, rasați polițiam și ușală heli. Im marșutca și s-a dat țigine gogoebi, tlienă daleț ili o hola șușa, dar gogoeb s-a reniște neodat, n-a cat revidea, a se șemdec. Sabed nierul taraperi ar mohta. Samtu haruarom, ozdaru adamian iaris, mainz, dașave buli. Mi-uhedot emisă romeli acțiis, mă dați le-a bine.